Giga Bokeri, Europul Sakartvelos lideri, memas miuesalmebi, pardon Giga, tkvens tkveni cinast umaris sabit Homar Pikropt, rom sruliad umnishneloa erti patara niusia, vin itsuleba mtavrobashi. Tkven daiqiret tu ara logika im sakadro tsulebashi, romelis dges ganakhortsiela premierma Garibashvilma. Kho, tkven cinast umari vit zogadat ar pikrop. Magram, șerba daim, tu cargi amindia, șerba tu hasro, tu hasro, cargi amindia. Da, dia, Ioanișulis, Marteloba, Misigare, Matsuis, Marteloba, am regim, mi spune ba, asetia, ro, aratu am tipis ministre, vis, sluleba, așeleba, arată politicul, sluleba, ceaft falot. La mis premier ministre, vis, sluleba, să-ți schimbi practicul, dar daim nici nu barac, tu sac pe heba, strategiul, atrebu, asco. Economicii ministri, când am avut met, armot genera macrai, realuri mizezi, arts, ciorebi, arts, ciorebi, ciorebi, musmeni, macrai, ragazzi, visi clani, sunt tot în samo ceva, am sakit să i hotuara ragazza, utahoiba, ragazzi, și tu ca și de baragaz, ulisep și mim dinare, proces, dar sa jaros, cu enida, cu enida, Da, amito akisari. Kargi birokratia kargia. Ratsmo. Ara, kargi birokratia kargia, ond tavis adgilas, kho? Politikuri tamamdeoba da politikuri figura is ari, visats aks ragats khedva da shekhedulebebi, ubrod isker ro asruleps movaleobas tavisas, kho, rotsa ministri khar, kho? Da amas garda jamshi rats mokalakebistvis mishnolovania chven mokalakebistvis. Rats gaageta Ivanishvili svadasva garemotsvebma. Svadasva mtavrobebma, svadasva intensivobit, mara jamshi da igivia, kho? Es iqo sakhatsmo zomis, anu birokratis zomis zrda. Gadasakhadebis shemtsirebis shecheleba da rik shemtkhovebshi zrda, magalitad tsatsvauze, kho? Da jamshi sakhatsmo tutis ar shemtsireba, birokratis da regulatsiebis anu kagaldois, rats arbolo jamshi tvirtia isel. Businessistul, anu, șoul lui Mokalake, businessistul Kivic, pizda pe business share, ilibat, matat spreba, amisi zrda, laris masi zrda, bolul orcelica, ci ormos procent, troca, kitho mi smo, inflacija sa idan modus, tu dolat, iar izdeba, da economicul zrda, araga, ca nu, realor, da arndi zrdeba, ca nu, da, puls, beč dau, am atu informit, am imok se vaši, am depozite pe zian, hal sad zleu, pune brio, meni se aise, heo, pasepši, aba, puli, ca aldia, ho, ishorari, anu, am Pasabaz rocesi aset, ho? Esa da amis pas kvelani vihtit, ho? Ho, bevri sva magaliti smo kona čele, beha subolu magaliti, romoci, sva što formalura, beha ritorikula, da am mohsnil ministr, ekava iset pozitiv, bitom icao da am projec, pare, ege car bismo se mi reko, nama hvan sgulisko, ho? Romoci, sajertu sa zogodom izanis kovit, am kao nisim. Tuara, gibatono, giga, šeile boda tuara ak opili ko asta, sva da sva, ba imtorom, Turnava, tavisi arsi, tashiweb da am proiectis datsuas, hiatats da, zogadats, zogadats, Garibashvili, datsua, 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 mașinu da gadamdgariho, amhel, ambau, kvekana, muzarmazari datkva miigo, rogorc energetikuli momovlis tu asareci, da dges, roca, sapuzulianatari, problema, horo, izrdeba pasebi, onde garda uvalia, roca, kvekana, care vede bata pasebi cimidis, in pasebis dotația se dată oiba, da angreos, cu ecanaz da amas, șeboda da națelobrui, eu hați șeba, Ivan și Lucejimi. Amito, man ziriu na vedzebot shuaga, ho, kada sa hadebi șem ciribis națelși, ta zogadat economici samu șeobis, da halkistu șemo sa obliz dis națelși. Ta man dari resursi, da rege șem ciribitro, tu irti șe omsubu ko halk, so on tkhoela se, sa șeba, gamo ho, romul merti spero. Mar am sa kato da obumdet, nama hvali sambau, im maștabi sambau ia, romul ești jari masi ceha, oela mokalake potențiurat gada urte džibidar, în zaranze zemodan rat mi-vizet energeticași, da sa cum e bași, sa mușa odgule bișeknași, scalmo marage bași, da sa ulița cartulosi, reputația și tu esi, ho, mi-i spus, mi-i spus, mi-i arvici, ho, tu vreau ritorica chiar, vreau să te greu, premier ministru ți sau da, în proiect, sa nam, mare, mi-o rehelit, zidigam o uthare, sunt da ușuesc sabotaje, ho, ro, mașin nu, gădam dgări, ruța acum mi-i vizet, sa cum e ruța, hedosul, politicuri nebar ar se, scuam, mi-i ho,
Da, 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 zogadat, ies khalkhi kho im proyektebzats ki romoshi tsikhlen meore khelit kharks qovltis ukhtiden am ganqobileobs, romelis khalkshi samtsukharo zogjer da ekhlats popularuli akhome, o zan sazianoa kveqnistvis. Kho aigive es klishe, kho didi hidrosadgurebi agar gvinda, kho ragas eko, eko, moshkhobilia, da nirusi rom gamakhvanis mozinaghzegebi isev ragas vadebs azleven mtavrobas ეს ჯგუფი ამ აქტიურობაში იყო. და კიდე იქნება ეს ბუნებრივადაც არსებობს. Მე ყველა ფერთაურობას კი არ ვაბრალებ. ოდეს თავრობა იკვეებოდა ამითი, როცა თავრობაში არ იყვნენ მაშინაც ამ იდეოლოგიის ხო და მე ეს გააგზავნეს ყვება ამისი, ხო? ამ ვითომ წყალებში ფსევდო პატრიოტული პროტექციონისტული მარაზმი, ხო? რომელიც ხახუნა აუ, ჩაოლებრივ ადამიანმა შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ იმ ადამიანს უნდა პოლიტიკოსის ვალია რომ პატიოსთან უთხრას რეალურად სად არის აქ ვითარება, ხო? ეხა ეს დისკუსია ახალი კი არ არის ილია ჭავჭავაძის შემოქმედებას ვინმე თუ იცნობს მიწის კერძო საკუთრებაზე და საბანკო ამბავზე მაშინ უწევდა იმ ადამიანს ამაზე პოპულარული განწყობის წინამდე წასვლა სიმართლეს იძახდა ძალიან კომპეტენტურად. ბატონო, ეს პოლიტიკოსების ვალი ეგ არის იმ კალიბრის არავინ არ ყავს ეხლა, მაგრამ ვალია, ხო? და ეხა ეს ადამიანი რომ მაგ კალიბრის არ არის რომ პოლიტიკური საკითხზე პრინციპული პოზიცია ჰქონდა მე მგონი ყველას გვესმის. კონსტიტუციაში ამის საფუძველი არ აქვს და საიდუმლო თურამია. ანუ თქვენი დაკვირვებით ეს არის ერთი ფრაქციის მეორით ჩანაცვლება, რომ ეხლა ღარიბაშვილი მოსვლიდან მეორე დღეს ამ ტიპის ცვლილებებს ვერ განახორციელებ და ნელ-ნელა ასევე თქვენი დაკვირვებით არის თუ არა თავრობაში მინისტრთა პორტფელები, რომელთა შეცვლის უფლებება ეძლევათ ხოლმე პრემიერებს, ასევე ფიქრობ თუ არა რომ არიან იმ ტიპის მინისტრები, რომლებსაც პრემიერები ვინც არ უნდა იყოს ის ვერ შეცვლის და სხვა უფლებამოსილების, სხვა პირისუფლებამოსილების ფარგლებშია. შეიძლება მითხრათ რომ ექსპერტი არ ვარო, მაგრამ მაინც საინტერესოა თქვენი დაკვირვება. აი ბოლონაწილი, მე ბოლონაწილს ექსპერტობა არ ვარო, ბოლონაწილი ყველა პოლიტიკით და ჩვენისას ქვეყნისადგურებს საინტერესოა მოქალაქისთვის, ვინც ადევნებს თვალყურს, ჩემი აზრით უნდა იყოს ნათელი და ამ თუ ლოგიკურია თქვენი კითხვა. პირველ ნაწილში მართლა არ ვიცი და ნებისმიერი ჩემი ვარაუდი არ მინდა ვინმე ისე გაიგოს თვითონ რაღაცა კულუარულ ინფორმაციას ფლობ, ხო, რატომ მოხდა ესე. არ ვიცი. ზოგადად არაფერი არ არის ხოლმე არაბუნებრივი, ხო, პრემიერ-მინისტრი თუ იცნობა შეიძლება თავის გუნდი მოიყვანოს. უფრო ჩვენ თქო ეს ყველაფერი არანორმალური ძირზე დგას, ხო? ეს ხო ესე არ არის, რომ რაღაც გუნდმა მოიპოვა პოლიტიკური მხარდაჭერა მოქალაქეებში, ან თუნდაც მართველი პარტიის რაღაცა დემოკრატიული პროცესის შედეგად, ხო, რაღაცა იმ კაცმა გადაწყვიტა, რომ ამ ვითარებაში ხა ეს იყოს, ამ ხალხს თავის ხალხი მოკავს და აი უკვე რაც შეეხება იმას, რომ ვისი შეხება არის პრობლემატური, ან ვიზე არ შეიძლება შეხება პირდაპირ არც ერთ ვარიანტში, ხო, რაც დელეგირებული არა აქ ივანიშვილისგან არის, ეს ცნობილია, ხო, შინაგან საქმეთა მინისტრო ვერ მოხსნის პრემიერ-მინისტრი, ხო, ეგ ყველა იცის, ხო, იმიტომ რომ ისე პირადი დასაყარდენი ყავს იქ, ხო, ზოგ შემთხვევაში საერთოდ საკანონმდებლო თვალსაჩინო შეუზღუდა საკუთარ პარტიას ივანიშვილმა პირდაპირი გავლენის ქონა დამოუკიდებლობის ლოზუნგის ქვეშ და ამას ხოშულს ზოგიერთმა გულუბრყვილოდ დემოკრატიის მოტრფიალე სამოქალაქო ჯგუფთან შეუწყო ხელი. მაგალითად, პროკურორზე, ხო, გენპროკურორზე. პირდაპირ საპარლამენტო უმრავლესობაც არა გავლენა. და ეს თვითონ გაკეთდა იმის, რომ დამოუკიდებელი იყოს პროკურატურა. ეს არის ტყვილი. დამოუკიდებელი კი არა, სწორედაც რომ არაფორმალურ ამ მონარქიულ ლამის მართლობაზე დამოკიდებულების განსამტკიცებლად მოხდა იმ უაღრესად ეჭვიანი კაცის თვალში, ეგეც კი ისევე როგორც სუსი. ესე არის ხელშეუხებელია, რომელიღაც ქვეყნების მაგალითები მოიყვანეს სრულიად კონტექსტიდან ამოგლეჯილი, რომ საპარლამენტო უმრავლესობა პოლიტიკურად ვინც პასუხისგებელი არის, ვინც აირჩია ხალხმა, ჩვენ შემთხვევაში არა ურჩევი ამ დოზით და უმრავლესობით, მაგრამ თუ რომ აირჩია, რომ ვინც უნდა აგებდეს პასუხს, იმათ არ აქვს ბმა. და ეს სწორედ არასწორად გაგებული დამოუკიდებლობაა, ხო? დამოუკიდებელი სრულად უნდა იყოს სასამართლო, სადაც კავშირი არსებობს სხვა ყველაფერზე, სადაც ხალხი ირჩევს ადამიანებს, დაკვეთაზე პოლიტიკურს, უმრავლესობა არ პასუხისმგებელი. ამიტომ გამექცა ცოტა უკაცრავად თქვენ კითხვას რომ დაუბრუნდო, დიახ, ყველა მიცის რომ მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრს მიუხედავად რომ სუსის განაცხობი ფორმალურად პრემიერის მოხდა შეუულია, ის ესე ვერ ჩაანაცვლებს, ეს არის ივანიშვილის გადასაწყვეტი კალიბრის საკითხი. ასევე შეიძლება ასეთი საკითხი იყოს ნებისმიერი პერსონასთან დაკავშირებული ამბები, თუ მას აქვს ივანიშვილთან პერსონალური კონტაქტი, ხო? შეიძლება არა იმ ხარისხის იყოს როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის შემთხვევაში. კი ბატონო, მგონია რომ ეს შეიძლება იყოს კულტურის მინისტრი თეატრულიანი. მე თეატრულიანი უფრო სიმბოლოა ოცნების სიზულური გაჟღენთილი იდეოლოგიის, ხო? ანუ აი თუ კი ვინმე უნდა გავიხსენოთ ღარიბაშვილის გარდა, ხო, ვინ განასახიერებს აი ამ ბოღმით, ადამიანური და პოლიტიკური ბოღმით, სიძულურით, აღსავსე
სხვა არაფერი არ აქვს შინარსი. Და არა, ხო და რაღაც ретроградული, საბჭოთა ნოსტალგიური ретроградული, აი რაღაცა ძველი ამბის გაგების, ცოტა აი ამ ხარკის გადახტასთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გიგაბოკერია. სხვა არავინ არ არის. ამიტომ წულუკიანისნაირ ადამიანებთანაც, ხო, ალბათ სიფრთხილე მოუწევს ასეთ პოლიტიკურ მარიონეტს, როგორც ღარიბაშვილი არის. Კი ბატონო, მადლობა, გიგაბოკერიას ძალიან. ეს თამაშისები უნდა შევწოვოთ ძლიერად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, გიგაბოკერიას. ეკონომიკა გადარჩეს. მადლობა. კადრში უკვე ჩანს ჩვენი შემდეგი სტუმარი, მადლობა გიგას დავემშვიდობები. გიახუხა